2.41-ის. პირველი x - 1/5 კვადრატში. აქაც ვიყენებთ a პლუს b კვადრატის ფორმულას, ანუ a კვადრატს პლუს 2ab პლუს b კვადრატი. აქ როცა მინუსია, უბრალოდ მინუს 2ab იწერება. ასმაგივრად გვაქვს x-ი, ანუ x კვადრატს მინუს 2ab, ანუ 2x გამრავლებული 1.5-ზე. 1.5-ზე კი არა, 1/5. და ამას უნდა დავუმატოთ b კვადრატი, ანუ 1/5-ის კვადრატი. 1/5 კვადრატში. ეს ფრჩხილი აქეთ ჩამოვიტანოთ და კვადრატი დავუწეროთ ფრჩხილებს გარეთ. X კვადრატი უცვლელად გადავიწეროთ, მინუს ორჯერ 1/5 იქნება 2/5, x უცვლელად გადავიწეროთ და პლუს 1/5-ის კვადრატი, 1-ის კვადრატი 1-ია, 5-ის კვადრატი 25. გადავიდეთ მეორეზე. აქ ასმაგივრად x ნახევარი გვიწერია, ანუ x ნახევარის კვადრატს, x ნახევარი კვადრატში უნდა ვიყვანოთ. გამოვაკლოთ 2 გამრავლებული x ნახევარზე და გამრავლებული y მესამედზე. და დავუმატოთ y მესამედის კვადრატი. მივყვეთ x ნახევარის კვადრატი, x-ის კვადრატი არის x კვადრატი, მე ორიანის კვადრატი 4, ანუ x კვადრატ მეოთხეც მინუს 2 და 2 ერთმანეთს შეგვეცავს, x გამრავლებული y-ზე y დავწეროთ და მესამედი დარჩება მნიშვნელში. პლუს y-ის კვადრატი არის y კვადრატი, ეს მრიცხველში, მნიშვნელში 3-ის კვადრატი არის 9. გადავიდეთ შემდეგზე. მოდრის. აქ გვაქვს ა მეოთხედის კვადრატი, პირველი უნდა დავწეროთ ა მეოთხედი კვადრატში, პლუს 2 გამრავლებული ა მეოთხედზე და გამრავლებული ბ მესამედზე. და უნდა დავუმატოთ ბ მესამედის კვადრატი. ა მეოთხედის კვადრატი, ანუ მრიცხველი რო ავიყვანოთ კვადრატში, ას კვადრატი ა კვადრატია, 4-ის კვადრატი არის 16, პლუს 2 და 4 შეიკვეცება, 4-ის მაგივრად 2 დაგვრჩება, ორჯერ 3, 6 დაიწერება მნიშვნელში, მრიცხველში ა გამრავლებული ბ-ზე აბ დაიწერება, პლუს ბ მესამედის კვადრატი, მრიცხველის კვადრატი, ანუ ბ კვადრატი, 3-ის კვადრატი, ანუ 9. უდრის. აქაც ანალოგიურად უნდა მოვიქცეთ. 2.1/3 მ კვადრატი უნდა დავწეროთ. მოდი 2.1/3 პირდაპირ წილადად გადავაქციოთ და იქნება აქ ორჯერ 3 პლუს 1 მ ამის კვადრატი პლუს ორჯერ ეს რო წილადად გადავაქციოთ ორჯერ 3 6-ია, 6 პლუს 1 7-ია. მოდი აქ პირდაპირ 7 დავწეროთ. 7 მესამედი m გავამრავლოთ 1.1 მეორე n-ზე. ნიშნელი 2-ია, აქ უნდა დავწეროთ ერთ ჯერ, მთელი ნაწილი უნდა გავამრავლოთ მნიშვნელზე, ანუ 2-ზე და დავუმატოთ 1. ამდენი n. ანუ აქ პირდაპირ 3 დავწეროთ, ჯობია. და პლუს 3 მეორედი n კვადრატში. უდრის. ახლა წილადში როცა რიცხვი უფრო ადვილია კვადრატში აყვანა, ვიდრე შერეული. 7/3 რო. გავიყვანოთ კვადრატში, 7-ის კვადრატი არის 49, 3-ის კვადრატი 9, m-ის კვადრატი m კვადრატი. პლუს ეს ორიანი ამ ორიანს შეკვეცავს და ეს სამიანი ამ სამიანს შეკვეცავს და დაგვრჩება რიცხველში მარტო 7mn. 7mn. პლუს 3-ის კვადრატი არის 9, რიცხველში 2-ის კვადრატი არის 4, ეს მნიშვნელში და n-ის კვადრატი არის n კვადრატი. ეს მივიღეთ..